კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და როგორც ხედავთ უკვე სანდრიქსასთან ერთად თორთ სანდრო დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. როგორ ახარ? კარგად ძალიან, იმიტომ რომ ჩემი დილა იდეაში ძალიან ისეთი მძიმეა ხოლმე დილითადერე ადგომა ძალიან მიჭირს, თუმცა დღეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ სტუმრები მყავს. როგორ იწყება შენი დილა? ჩემი დილა იწყება ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დგება ხოლმე, იმიტომ რომ არავის არ ვიცი რა ჩავისვა ხოლმე და აი ძალიან მეწელება სახლიდან გასვლა მხოლოდ იმიტომ რომ ვერ ხვდები რა უნდა ჩავისვა ხოლმე. მაგრამ ყველაზე პირველი რაც ვაკეთებ არის რომ ჩაიდანს ვდგამ ხოლმე, იმიტომ რომ ამასობაში უნდა დავლიო ყავა აუცილებლად. აა ნუ სანამ ჩაიცმა უნდა დავლიო ყავა, მაგრამ შენ ჩაიდანი ადუღდა. ძალიან კი მერიდება, მაგრამ ეხლა უნდა განახოთ რა ხდება ჩემთან. ყველაფერი არის პოლუფაბრიკატი. და ყველაფერი არის ტკბილი, რასაც დიდი ჭამ ხოლმე რა. აჰა. ეს არის ეს კექსი, ესა და აი კიდე. ეს კექსი და იოგურტები და ტკბილი მე. აა და ნუ ეს აა ყველაზე მთავარი ერთი. არ არსებობს. არა. ეს არის დოზა, რომელიც მე მჭირდება იმის, რომ ვიყო კარგად. ეს არის შედებული მზე, იგივე გუშონკა. მერე მოდის ესეთი რაღაცები ხო და ნაჭამია, იმიტომ რომ გუშინ ღამე ვჭამე კულიჩი. ესა და ყველაზე მთავარი, ანუ შედებულ ზეს მე არ ვჭამ ცარიო თეთრს. აუცილებლად უნდა დავაყარო კაკაო. და მერე ურევ და ხანდა ამასთან ერთად უსმევ და მოკლედ ყველაფერი ტკბილი. ამ ყველაფრის მერე, აი ტკბილეულის მერე. არ ვარჩიშო? არა, არა, არ შემიძლია ვარჩიშო. სიგარეტი და ეხლა რა მასვე წარმოიდგინე, ნუ ხალათი, ხა არ ჩავის ხალათი, მაგრამ ჯერ ხალათი მასვია. და ეხლა მივდივარ მერე რომ დავლევ შევჭამ, წავედი, უნდა წავიდე რომ მივახციო იმამდე. საძინებლამდე, ხო? ხო, ეს არის ჩემი ოთახი, ჩვენი ოთახი. აგძინებს ბავშვს. აა ჩემი სამწლინა ხევრის არის და აქ მე და ნუცას. ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტი, რომელიც არ მინდა ყველას ვანახო არის აი ეს უნიკალური მოწყობილობა, რომელიც ჩემო მეუღლე მაჩუკა, იმიტომ რომ იცის როგორ მაგრად მიყვარს ღამით ლოგინში ფილმების ყურება. და მუხლებზე რომ მედო, ამიტომ გადაწყვიტა რომ ეჩუკა ეს რაღაც ასწაული ძალიან მაგარი მოწყობილობა, რომელიც ანუ რეგულირდება, შეგიძლია მოირგო. აგდებ მაუს, ყავა, საფერფლეს, მე მოწევე ესე ლოგინთან დაწვევი და გემრიელად უყურებ. კაი, ტანის სამოსად შეეხება, ძალიან მიჭირს ტანის სამოსის ჩაცმა. ხოდა, კაი, გამოგილაგებ, ძალიან თხოვა რომ არ გამოვლაგო, მაგრამ აქ არის ეს არის ჩემი ტანის სამოსი, რომელიც შედგება მხოლოდ და მხოლოდ პერანგებისგან, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჩემთვის თქვა სპორტული რაღაცის ჩაცმა რა. შენი საყვარელი პერანგი რომელია? აი ეს. ეხ გასაუთავებელი. ძალიან მიხდება, აი არ ვიცი თვალის ფერზე თუ ლურჯი თუ რაღაცნაირ რო ვისნო ხოლმე მიხდება. მე ეხლა შევნიშნე აფიშა. ეს არის ჩემი პირველი სპექტაკლი, რომლის პრემიერაც გამართა მაშინ როცა მე ვიყავი 16 წლის და ეს სამი დღე ჩემ ცხოვრებაში აღმოჩნდა ყველაზე მაგარი სამი დღე არის. იმიტომ რომ ეს არის შენი დაბადების დღე. აი ხო. ეს არის დაბადების დღის მეორე დაბადების დღე და ეს არის ჩემი დაბადების. ეს არის შენი დაბადების დღე. და ჩემ დაბადების დღეს ეს დაემთხო ძალიან შემთხვევით 24 თებერვალს გამართა პირველი ჩემი სპექტაკლის პრემიერა. ნუ აღიარო მთელი საქართველოს წინაშე რომ მე ძალიან არ მიყვარს კაცისუნები და მიყვარს ქალისუნი. და ეხა ვარ მზად იმისთვის რომ აი არ ჩემს არანაირი პრობლემა არ არის რომ მიყვარს ტკბილი ქალისუნი. ეს ბოდი ლოსიონიდან დაწყებული, აი ამ სუნამოებს დამთავრებული, ეს არის ჩვენი საზიარო სუნამოები, არა რომელსაც ჩვენ მეც და ნუცას ერთად ხმარობთ. ხო, კიდე ერთი რაღაც, ანუ შე რო დეტალებზე ამბობ რა. აი ესეთ რაღაცებს მაგალითად ვაგროვებ ცხადია, ხო ხედავ აი სუ რაღაცები კიდია სადღაც. მარა აი ესეც ამასთან ერთად კიდე რაღაცებს ვაკეთებ. ყველაზე მთავარი ეგ არის. ანუ ეხლა თქვა და ეს ჩვენი გაკეთებულია. ეს რაღაცები ხო და აქ ჩავყარეთ, აქ ის გავაკეთეთ, მე ეს ჩავდეთ, შიგნით ჩავაგდეთ ეს და მე ესე გვიდგას. ნინუცა, ეხლა რახან ამდენი ვიარე და თან უკვე ის დროა როცა მე მშვიდდება ხოლმე, თავიდან ხო ვერ ჭამ. კავას უკვე დავდგი და გაცივდა და ეხლა წამოდი განახებ ჩემი დოზები როგორ არის ამ ტკბილის მიღების და ერთ წამი ყავა დავლია წამო. მოკლედ ჩვენ ცოტა ხნით დაგემშვიდობებით, მაინტერესებს როგორ იკვებება დილით სანდრო კაკულია, ცოტა ხანში აუცილებლად დაგიბრუნდებით და ნახავთ როგორ გრძელდება მისი დღე.